ისინფო დღისა და ღამის საათებში სხვადასხვა დაწესებულებებიდან გამოსულ ხმაურს მოსახლეობა არაერთხელ შეუწუხებია. საუბარი არა მხოლოდ ხმა მაღალ მუსიკაზე, არამედ სხვადასხვა საწარმოებიდან თუ დანადგარებიდან გამოსულ ხმაურზე, რომელიც დასახლებულ პუნქტებში ვრცელდება. ძლიერი ვიბრაცია მოქმედებს დაზიანებულ სახლებზეც და ეს სახლები უფრო და უფრო ზიანდება. ამ პრობლემის მოსაგვარებლად თბილისის საკრებულო მუშაობა უკვე დაიწყო. როგორც საკრებულოს იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე თედო კობახიძე აცხადებს, ღამის საათებში ხმაური დაჟადი გახდება. მისი განცხადებით კანონდარღვევად ჩაითვლება ყველა ტიპის ხმაური რომელიც განგზობადი ხასიათის იქნება. კანონის დარღვევის შემთხვევაში კი ჯარიმები დაწესდება. იგულისხმება დღის საათებად, ამ შემთხვევაში 7-დან დღის 7 საათიდან საღამოს 11 საათი, სადაც იქნება განსაზღვრული, რომ 40 დეციბელს არ უნდა გადასცეს ეს ხმაურის სრული ნორმა და ღამის საათებში იგულისხმება საღამოს 11 საათიდან დილის 7 საათი, სადაც სრული ნორმა უკვე იქნება დაწესებული 30 დეციბელი და შესაბამისად ამ ნორმების დარღვევის შემთხვევაში იქნება უკვე საჯარიმო სანქციები განსაზღვრული. რაც შეეხება ფიზიკურ პირებთან დაკავშირებით ეს სანქციები იქნება დღის საათებში პირველჯერადად 150 ლარი, საღამოს საათებში 300 ლარი. ფიზიკურ პირებს რაც შეეხება დილის საათებში ეს იქნება 500 ლარი, ხოლო ღამის საათებში 1000 ლარი და განმეორების შემთხვევაში ეს ყოველივე გაორმაგდება. იმის გამო რომ საქართველოში ამ კუთხით რეგულაციები არ არსებობს, კაფე-ბარების თუ რესტორნების მეპატრონეები უფრო საკუთარ მოგებაზე ფიქრობენ ვიდრე მოსახლეობის სიმშვიდეს. გამოკითხული რესპონდენტები საკრებულოს დეპუტატის ინიციატივას მიესალმებიან. ზოგჯერ თვითონ ადამიანები მიდიან, ქუჩაში ყვირიან, გამოიხედავ, შეხედავ, საათს არის სადღაც 3 საათი 4 და ამ დროს ადამიანი ზოგჯერ ძლივს იძინებს. უფრო მეტი უნდა იყოს ჯარიმა. ქართველს თუ არ უტყი, აი ხმამაღლავიძახ, ქართველს აქვს ქურდული მენტალიტეტი. რაც არ ეკუთვნით ის უნდა გააკეთოთ. ჩემიანების დასაჯეც. მე ძალიან მოხარული ვარ თუ ამ ნაგაზზე და ხმაურზე რაღაც ღონისძიებას გაატარებენ. საერთოდ ეს კანონი ვერ გეტყვით, რამდენად მართებულია ამის მიღება. ბევრი პრობლემა არის სხვა, რომელიც უფრო გადაუდებელ გადაწყვეტას მოითხოვს, ვიდრე ეს კანონი. მეპატრონემ რო გაითვალისწინოს მოსახლეობის აზრი, სრულიად საპროგრესი იქნება. ჯარიმის მომხრე არ ვარ. როდესაც ხალხს აწუხებენ და ღამით ხმაურობენ ამ კაფეებში, ამით ირღვევა ადამიანის უფლებები და წუხდება ხალხი. აქამდე საზოგადოებრივ სივრცეებში ხმაურს აკონტროლებდა მერიის ზედამხედველობის სამსახური. კანონპროექტის ამოქმედების შემთხვევაში მსგავს ქმედებებს კონტროლს გაუწევს საპატრულო პოლიცია და იურიდიულ და ფიზიკურ პირებს საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები დააჯარიმებენ. როგორც კობახიძემ განაცხადა, კანონპროექტი განხილვის შემდეგ პარლამენტს გადაეგზავნება. Tbilisi Info